დავიწყეთ, აბა ოთო. გჯერა სიყვარულის რომელიც უსასრულო არის. კი. ერთ ქალთან მთელი ცხოვრების გატარება შეიძლება? კი. ამ ბოლო პერიოდში რაც დაკარგე, თუ გახსოვს და თუ ნანობ ამ დანაკარგს. არა. შენს თავზე გაგიგია? შენს თავზე გამიგია? არ ვიცი. არ გახსენდება არაფერი. ბევრი რაღაც გამიგია და. აი მაინც ერთ-ერთი. გეია. მართლა? არ ვარ. სხვათა შორის შემდეგი კითხვა იყო ესეთი. კაც თუ უცდია შენი შემაო. კი. შემდეგ სამართლიანი. ხო. და შენი პასუხი როგორი ყოფილა მაშინ? სხვაგან მოხდით. ხო, პირდაპირ, ანუ როცა მიხდი. რასთან ქონდა საქმე? სამართლიანი კრიტიკისთვის, ან უბრალოდ კრიტიკისთვის თუ შეგიგინებია? არა. შენი სიმღერები შენთან თუ მოგწონს? კი. ა შენი გიფიქრია თუ არა რომ მომღერლობა შენი საქმე არ არის? არა. ფულის გამო ვინმეს მეგობარი თუ გამხდარ ხარ? არა. შური როდესმე თუ გაგჩენია ვინმეს მიმართ? კი. ბოდიში ზრდილობის გამო თუ მოგიხდია? ზრდილობის გამო თუ? არა, ზრდილობის. ზრდილობის გამო ბოდიში, როცა არ არის საბოდიშო, მაგრამ მოიხდით. არსებობს ისეთი სიმღერა, რომელსაც არასოდეს არ იმღერებ? კი, ძალიან ბევრი. რომელი? ერთ-ერთი, მოდი დავწერო. პაშკა-პაშკა დოლარები. არ იმღერებ, ანუ არ მოგწონს. რუსა ამორჩევადის არის გაბრაზება. ვიცი, მიყვარს რუსა და თვითონ რუსა მოთიცის რომ არ იმღერებ. გასაგებია. ქართული შოუ ბიზნესი თვლი თუ არა რომ ვიღაც ვიღაცეებისგან არის გასაწმენდი? კი. ეთახმები თუ არა რომ კაცის ღალატი ღალატი არ არის? არა. სიკვდილის ძალიან გეშინია? არა. ძალიან არ მეშინა, მეშინა. ცოლის SMS-ები ჩუმად თუ წაგიკითხავს? არა. სხვისი Facebook-ი თუ გინახავს, აი გახსნილი თუ ყოფილა? არა. არა? არა. ახსარებე ჩაგიბარებია? კი. სიღატაკე თუ გამოგიცდა ცხოვრებაში? სიღატაკე თუ გამომიცდია? ატაკი არა, არა მაჟადა. აი, კარგი, ფონოგრამაზე რამდენად ხშირად გიმღერია? არასდროს. ელოდებოდი თუ არა ამ კითხვებს ჩვენგან? კი. კი. ეთერში იყო რუბრიკა კი ან არა.